ეს ხელვა ჩაურჩა 52 ბრიგადის ტერიტორიაზე შესახლებულთა გამოსახლების პროცესი განაგრძო. თვითნებურად შესახლებულებმა სამართალდამცავებს წინააღმდეგობა გაუწიეს და პროტესტის ნიშნად აქცია გამართეს. მათი განმარტებით ისინი სოციალურად დაუცველები არიან და ფართების დაკანონების ამოკიდურეს ზომას იმიტომ მიმართეს, რომ უმრავლესობას საცხოვრებელი სახლი არ გააჩნია. როგორც შესახლებულები აცხადებენ, პოლიციის მხრიდან დღეს უფლებამოსილების გადამეტებას ჰქონდა ადგილი. არ გადაიღო რა ძალიან. ჩვენ მაი მეაბრული გამერა. არ გადაიღო, დაუშვი რა გამერა ძალიან. მოსახლეობა აცხადებს დაუშვი გადამეტებას ქვენი ადგილი დაუშვი. დაიწყეს კოხების დაშლა, მივიდა ყველა ერთიანად, მივედით. ერთიანად რომ მივედით და მოაწვენ ამუშებს მუშას რომ დავეჯახი, შემოტრია და ლომი ეკავა ხელში. ეს ლომი რომ წავართვი, შენი დედაო შემაგინო. და დედა რო შემაგინა თან დამარტყა და მერე მიაცვიდნენ ყველა და ჩაქოლეს ის ბიჭი და გამოიყვანეს გარეთ. მოვიდეს ვითხოვ დუმბაძეს. პირველი პიროვნება ვიყავი მე რომ ხალხის სახელით განცხადება გადავეცი დუმბაძეს და არ უთქმია დუმბაძეს რომ არ შეხვიდეთ ხალხო, არ იცხოვროთ იქ, არაფერი ზეწოლა არ ყოფილა. რატო შემოუშვა ეს ხალხი? ეს ხალხი შემოუშვა იმის გულისთვის რომ სკამებზე დამაგრებული იყვნენ. პოლიციელმა დაარტყა, სიმსივნი დაავადებულკას ცხვირი მოტეხა და არაფერი ის არ მომხდარა. განხილვა არ მომხდარა. დღეს მუშებმა გააკეთა ეს. აღარ დავთმობთ. სისხლ დავღრით, ამის ვარესი მოხდება. გადავკეტავთ გზებს კი არა, თავრობის ახსნათავ შედავთაცი. გამოსახლების პროცესს დილიდანვე აჭარის ჯანდაცვის მინისტრის მოადგილე რამაზ ჩინჭარაძეს ესწრებოდა. მისი ვეთქმით სპეციალურმა კომისიამ შესახლებულთა უმრავლესობის სოციალური მდგომარეობა შეისწავლა, რის შედეგადაც გამოვლინდა, რომ შესწავლილთა უმეტესობა საცხოვრებელი სახლები გააჩნიათ. ჩვენ შესავლელი გვაქვს ყველა მუნიციპალიტეტებს თხოვეთ, ვენაც გაჩვენეთ ახლა ინფორმაციები, რაიონებიდან მოწოდებულები, ჩვენ მოვედით, გუშინაც ვიყავით, საერთოდ არ მოხდა დღეს რო ხედავთ ასეთი ინციდენტი, ვაცნობდით, ვისაც საცხოვრებელი სახლი ჰქონდა, ამ ოჯახებთან ერთად გავდიოდით, ყველაფერს გუში დაიშალა ნაწილი სახლებისა და ეს შემდგომ გაუგებარი მიზეზის გამო არსებობს მაგ კატეგორია ოჯახები, რომლებმაც გამოხატენ აგრესია. 52 ბრიგადის ტერიტორიაზე შესახლებულებმა დღეს პრემიერ-მინისტრ ბიძინა ივანიშვილის მიმართ სპეციალური მიმართვაც გააჟღერეს, სადაც ნათქვამია, რომ მოთხოვნების შეუსრულებლობის შემთხვევაში ისინი საქართველოს მოქალაქეობაზე უარს იტყვიან და თავშესაფარს მეზობელ თურქეთს თხოვენ. თუკი ჩვენი ამ ხალხის პრობლემას არ გადაწყვეს თავრობა როგორც საგადრისია, მთელი აქ მოსახლეობა შვილები არა წავა თურქეთში და თხოვთ თურქეთს პატრიმას აკურატებას, მოქალაქეობას და დავხევთ საქართველოს პირადობის მოწმობებს, მუშები იმდენად შეთამამდნენ რომ თათრებსაც გვეძახიან. ვინ არიან თათრები ხალხო? ჩვენ ვართ საქართველოს მოქალაქეები, ვითხოვთ ბიძინასგან, ბატონო ბიძინა, შენი შვილი რომ ღერის, აღღერე ჩემი შვილებით. სანამ ამას არ გააკეთებ, შენ დაეთხო იმის საქართველოს მინისტრობას. თავრობის წევრებმა და საპატრულო პოლიციის თანამშრომლებმა ეგრეთ წოდებული ოცნების ქალაქი მოგვიანებით დატოვეს. შესახლებულები კი თავიანთ ფიცვლებს იმ იმედით დაუბრუნდნენ, რომ მათ მოთხოვნა საქართველოს ცენტრალური მთავრობა აუცილებლად გაითვალისწინებს. გამოსახლება დროებით გადაიდო.